გამარჯობათ მეგობრებო. დღეს მინდა ამ საინტერესო მოწყობილობით შევამოწმო შიტკოსტის მდგომარეობა და ვნახოთ თუ რა მდგომარეობაში იმყოფება ჩვენი შიტკოსტი. Ეს მოწყობილობა არის ძალიან სასარგებლო და ვფიქრობ ყველა მძღოლს უნდა ქონდეს მანქანაში, რათა სამ თვეში ერთხელ მაინც შეამოწმოს შიტკოსტის მდგომარეობა. ჩვენ კარგად ვიცით, რომ შიტკოსტი როდესაც შესაძლებელია და მას თავისუფლად არ შევცვლით, ფუჭდება ABS-ის ბლოკი. ABS-ის ბლოკი კი ძვირის სიამოვნება ჩდება. აი ამ აპარატით კი ჩვენ ავიცილებთ აი ამ პრობლემებს თავიდან. Მოდი ეხლა გიხსნით თუ აი აქ რა ხდება. Amasa coricuri, ai achita, ixneva es. Es ubrol tmat, vata es ihopa, ceau opt sit costuși, da, ai am procente bismaciune, vele, maciune, vele, vele, ciune, da, vei ghept, tu sit costi ram, după mare oba și ares. Moclete, ai am gila, ghitai, ceau taut, 10% tu ai into, imas nici n-afro, sit costi idealul მდგომარეობაშია. Tu მეორია ინთო, ეს გვიჩვენებს, რომ შიტკოსტი უბრალოდ კარგ მდგომარეობაშია. Tu 3-ვე აინთო და დაგვიწერა 3%, ეს გვაფრთხილებს, რომ ახლა მომავალში შიტკოსტი უნდა გამოიცვალოს. Და თუ 4-ვე აგვინთო და აქ გაგვიწფლა, ეს მაჩვენებელია იმისა, რომ შიტკოსტი სასწრაფოდ უნდა გამოიცვალოს. Ai zustat și construdesat, ai am dugomarova și argamoțit, zustat mașină cu ceva ce unii abesi zbloke. Modi e ca un nahot cu rogor mușo o ce unii aparate, dar cu înat să adeune toal i-am colapes. Ciao, tau, ai am gilaki, ubrod. Ai am orțuri să mă uat au să știți coștii, rocuri să hedau, gvicuenim 100%, rații mas nici n-au să știți coștii, aris cargăm de gomare obaș. Da, ai am știți coștii, te și ai gvizlia, o problemă tu via rotă. Odeți în obistuis, e haminda, gaciuenotom, Alții au desfăcut ceau optu raz de gutier să iei aparat. Da, mă duc pentru că sunt nafte pe plan, am aparat și sunt obis principiul. Ceau tot, ceau op, alții. Gutiul în episo are 8%. Ai eseti ședegi. Tu da gutier am, tu desfăcut și ceau op, ai am aparat. Ideea unei bit, s-a strapot unde gamuit solot ჟიტკოსტი. როდესაც ჟიტკოსტი ძველდება, ის უკვე შეიცავს რაღაც რაოდენობით წყალს. Აი ზუსტად აი ამ წყალს აჩვენებს ეს აპარატი. Თუ კი მოგეწონათ ვიდეო, დალაიქეთ და გამოიწერეთ ჩემი არქი და ასევე გააქტიურეთ ზარის ბილაკი, რათა არ გამოგვჩეთ ესეთი მსგავსი ვიდეოები. Ეგ კი დაგემშვიდობებით, კარგად იყავით, მომავალ შეხვედრამდე და გისურვებთ წარმატებას.